გაჩერდეს. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში დღეს თავმჯდომარე აირჩიეს. არჩევნებში მხოლოდ ერთი კანდიდატი, ვახტანგ აბაშიძე მონაწილეობდა. კომისიის ხუთივე წევრმა მას ამ პოსტზე მხარი დაუჭირა. აბაშიძე კომისიის თავმჯდომარის უფლებამოსილების შესრულებას 2014 წლის 20 მაისიდან შეუდგება და ამ თანამდებობას 3 წლის განმავლობაში დაიკავებს. კომისიის წევრებმა ამ ფორმით თავმჯდომარე პირველად აირჩიეს, აქამდე მას პარლამენტი ნიშნავდა. კომისია საკმაოდ სერიოზული სამუშაო აქვს წინ. გამომდინარე იმ ახალი გამოწვევებიდან, რაც ტექნიკური თუ ტექნოლოგიური ცვლილებებით არის განპირობებული დღევანდელ სატელეკომუნიკაციო ბაზარზე. ევროპაში მაქვს ახალი თაობის მომსახურებები, ეს გახდა იქნება ეს მობილური სახით, თუ ციფრული მაუწყებლობის, თუ მრავალი სხვა საკითხი. პირველად კომისიის ისტორიაში გაიმართა თავმჯდომარის არჩევნები. მონაწილეობდა ერთი კანდიდატი, ანუ ხუთ ადამიანს შეეძლო კომისიის ხუთ წევრს შეეტანა, განაცხადებს შეეტანა ერთი ბატონმა ვახტანგ აბაშიძემ და ფაქტობრივად ერთხმად ჩატარდა და განსაკუთრებით პროცედურულად არანაირი დარღვევა არ ყოფილა, ხუთივე მხარი დაუჭირა.